მოგესალმებით, თქვენ უყურებთ მთავარ სამზე, მე მიშა სესიაშვილი ვარ. ნიშნავს თუ არა სენატის საგარეო კომიტეტის სხდომაზე გაკეთებული განცხადებები იმას, რომ ფარცხალაძის სანქცირება მხოლოდ დასაწყისია და რომ ძალიან მალე ყოფილ მთავარ პროკურორს სანქცირებულ პირთა სიაში ქართული ოცნების სხვა ლიდერებიც შეუერთდებიან. ენტონი ბლინკენის თანაშემწემ ევრაზიის საკითხებში ჯიმ ობრაიენმა ხაზგასმით თქვა, რომ ვიღაცებს სურთ საქართველოს რუხზონად გადაქცევა, რასაც მოჰყვა კიდეც სანქციები ამერიკის მხრიდან. პარალელურად ხაზგასმით თქვა ისიც, რომ დასავლეთი ელოდება რეფორმების გაგრძელებას საქართველოს ხელისუფლების მხრიდან. თუ რეფორმები არ იქნება, სავარაუდოდ ამას მოჰყვება შედეგებიც. ვიხილავთ თუ არა დამატებით სანქციებს, რას პასუხობენ ვაშინგტონში გამოთქმულ მოსაზრებებს და გარფრთხილებებს ქართული ოცნებიდან თათია წოწონავა გვიერთდება ამ თემით. თათია, რა გაიგეს ოცნების ლიდერებმა სენატში გამართული ამოსმენიდან? ამერიკული სანქციების კოორდინატორისა და სახელმწიფო დეპარტამენტის მაღალჩინოსნის განცხადება მართველი გუნდისთვის დამაბნეველია. დღეს ქართული ოცნების ლიდერები მხოლოდ ზოგადი პასუხები შემოიფარგლნენ და კონკრეტიკაზე მათ აქცენტი უფრო მეტი კონკრეტიკისგან მათ თავი შეიკავეს. ირაკლი კობახიძემ ერთადერთი სენატში გაჟღერებული განცხადებებიდან უპასუხა მხოლოდ ოჩამჩირის ბაზის ნაწილს და მან თქვა, რომ საგარეო საქმეთა სამინისტრომ უკვე დააფიქსირა კონკრეტული პოზიცია ამ საკითხთან დაკავშირებით, მიუხედავად იმისა, რომ ჩვენ სენატის სხდომაზე მოვისმინეთ არაერთი მოწოდება ხელისუფლების მიმართ, რომ მათ უნდა დააფიქსირონ კონკრეტული პოზიცია და უფრო მყარი პოზიცია საქართველოს ოკუპირებულ ტერიტორიებზე მუდმივი საზღვაო ბაზის განთავსებასთან დაკავშირებით. რაც შეეხება ნაწილს, სადაც ჯეიმს ობრაიენი, ამერიკული სანქციების კოორდინატორი, პირდაპირ საუბრობს იმაზე, რომ საქართველოში კონკრეტული ჯგუფი ცდილობს გადაქცევას ჩვენი ქვეყნის რუხზონად დასავლეთსა და რუსეთში შორის და ისინი მოუწოდებენ ქართულ ხალხს, რომ ნამდვილად არის 2024 წლის არჩევნები გადამწყვეტი წერტილი. ეს განცხადება არის ქართული ოცნებისთვის დამაბნეველი და დღეს მხოლოდ ირაკლი ქადაგიშვილმა, მართველი გუნდის დეპუტატმა უპასუხა ამ ნაწილს ჯეიმს ობრაიენის განცხადების და ის ცინიზმით შემოიფარგლა და ჯეიმს ობრაიენს, რომელიც არის ამერიკული სანქციების კოორდინატორი და სახელმწიფო დეპარტამენტის მაღალჩინოსანი, სენატორი უწოდა რამდენჯერმე და თქვა და მოუწოდა სენატორს, რომ უფრო მეტად გაერკვეს, თუ როგორი არის შიდა პოლიტიკა საქართველოში. ვიტყვიან, ეს მისი დაწეული სიტყვა, მადლობთ ამარჩევანის შეხსენებისთვის და აქედან მივმართავრო ბატონო სენატორო, საქართველოს ეს არჩევანი ძალიან დიდი ხნის წინ აქვს გაკეთებული. არჩევნებზე მოახსენებ ბატონ სენატორს, რომ საქართველოში არ ჩატარებულა არც ერთი არჩევნები, სადაც საერთაშორისო სადამკვირვებლო მისიები არ ყოფილიყვნენ. ამიტომ საქართველო თვითონ არის ის ქვეყანა, რომელიც წინ წრებით ეპატიჟება ყველა სადამკვირვებლო მისიას. ასე რომ ჩვენ ღრმად ვარ დარწმუნებული, რომ ბატონი სენატორი შემდეგი მოსმენის დროს აღნიშნავს საქართველოს პროგრესს. ქვეყანას აქვს ყველა მიმართულებით ძალიან მყარი პოზიცია. რაც შეეხება სანქციებს, ჩვენ არ ვუშვებთ საქართველოში გვერდის ავლას, რასთან დაკავშირებითაც მისიები იყო საქართველოში ჩამოსული, მათ დაადასტურებს, რომ საქართველო არ გამოიყენება სანქციების გვერდის ავლისთვის. ყველა მიმართულებით ჩვენ ვიცავთ ჩვენს ეროვნულ ინტერესებს, მათ შორის იგივე ოჩამჩირის თემასთან დაკავშირებით ძალიან მკაფიოდ გამოხატული იქნა ჩვენი პოზიცია საგარეო საქმეთა სამინისტროს მიერ. აქედან გამომდინარე, ყველა მიმართულებით სახელმწიფოს ერთადერთი ამოცანა, მთავარი პრიორიტეტია ჩვენი ეროვნული ინტერესები. ანალიტიკოსები კი საუბრობენ იმაზე, რომ ძალიან მნიშვნელოვანია, როდესაც სენატის საგარეო ურთიერთობათა კომიტეტის სხდომაზე შავი ზღვის რეგიონზე როდესაც არის საუბარი, მოიხსენიებენ არაერთხელ საქართველოსაც, ვინაიდან აქამდე, როდესაც რეგიონის უსაფრთხოებაზე ყოფილა განხილვები, ძირითადად იყო სწორედ მხოლოდ ნატოს წევრ ქვეყნების კონტექსტში. ახლა კი ამ ქვეყნებს დაემატა საქართველო და უკრაინა და ეს ძალიან მკაფიო სიგნალი არის ჩვენი სტრატეგიული მოკავშირეების მხრიდან, საუბრობენ ანალიტიკოსები. ჩვენ ასევე ვესაუბრეთ ნინო ევგენი ეს, რომელსაც ძალიან მჭიდრო კონტაქტები აქვს ვაშინგტონში და ძალიან მჭიდრო თანამშრომლობს ჩვენ პარტნიორებთან. და ნინო ევგენიძეს ვკითხეთ, განემარტა ჯეიმს ობრაიენის ის განცხადების ის ნაწილი, სადაც ობრაიენი მიუთითებს, რომ არსებობს კონკრეტული ჯგუფი, ვინც ცდილობს საქართველოს რუხზონად გადაქცევას და სწორედ ამიტომ გამოიყენეს მათ სანქციების მექანიზმი. ნინო ევგენიძე პირდაპირ ამბობს, რომ ჯეიმს ობრაიენმა და სახელმწიფო დეპარტამენტში პირველ რიგში
მოისაზრებენ სწორედ ბიძინა ივანიშვილს ამ კონკრეტულ ბიზნეს ჯგუფში და ნინო ევგენიძე თვლის, რომ კიდევ უფრო გაგრძელდება მომავალში ამ ერთი წლის განმავლობაში ამერიკის მხრიდან კონკრეტული ნაბიჯების გადადგმა, მათ შორის იქნება სანქციები და როგორც თავად ევგენიძე განმარტავს, ფარცხალაძისა და მოსამართლეების სანქცირება არის მხოლოდ დასაწყისი. Ეს დისკუსიები და ის, რომ საქართველო არის ამ განხილვების დღის წესრიგში, კიდევ ერთხელ მიუთითებს, რომ ჩვენი სტრატეგიული პარტნიორები კარგად იცნობენ აქ არსებულ სიტუაციას. იმ სახელმწიფო მიტაცების თაობაზე ძალიან კარგად აქვს ინფორმაცია და მათ მიერ დაწესებული სანქციები უკვე ორგზის სწორედ ამას მიუთითებს, დაკვირვება და მონიტორინგი და შემდგომი სანქციების, ასე ვთქვათ, აუცილებლობა ბლოპაც კვლავ დღის წესრიგში დგას. 2024 წლამდე თუ საქართველო მიიღებს კანდიდატის სტატუსს ამერიკის შეერთებული შტატების მხრიდან ამ სანქციების პოლიტიკის, ასე ვთქვათ, გაგრძელება და რუსი ოლიგარქის ბიძინა ივანიშვილის და მისი გარემოცვის დასუსტება 2024 წლის არჩევნებამდე, რომ მათი ყველა ფინანსური გზების ჩაჭრა მოხდეს იმისთვის, რომ არჩევნებზე აი რუსული ზეგავლენების შემცირება მოხდეს, ძალიან მნიშვნელოვანი იქნება და მე ვფიქრობ, რომ ამ მიმართულებით კიდევ უნდა ველოდოთ ამერიკის შეერთებული შტატებიდან შემდგომი სანქციების, ასე ვთქვათ, განხორციელებას. რა თქმა უნდა, ეს პროცესი არ დასრულებულა. ის მოსამართლეები და ფარცხალაძე ჯერ მე ვფიქრობ, რომ დასაწყისია. როდესაც აღმოსავლეთ ნატოს აღმოსავლეთ ფლანგის უსაფრთხოებაზე იყო ხოლმე საუბარი, ძირითადად მაინც ეგულისხმებოდა ნატოს წევრი ქვეყნების უსაფრთხოების გაძლიერება. ამჟამად უკვე საუბარი გვაქვს მთლიანად შავი ზღვის რეგიონზე, რაც მოიცავს არა მხოლოდ ნატოს წევრ ქვეყნებს, ასევე უკრაინას და მოიცავს საქართველოს. ზანაერად ცდილობს, რომ დაეხმაროს საქართველოს როგორც ევროპულ, ასევე ევროატლანტიკურ ინტეგრაციაში, რომ ამისათვის საჭიროა, რომ საქართველოს ხელისუფლებაც დგავდეს ადეკვატურ ნაბიჯებს. ამ კონტექსტში იქნა ზუსტად ნახსენები არჩევნები და გრძელვადიანი მისია, რამაც გაიჟღერა, ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი, იმიტომ რომ არაერთხელ გვითხოვს, რომ არა მხოლოდ არჩევნების დღეს ან არჩევნების კვირას არის მნიშვნელოვანი პროცესი დაკურვება, არამედ იმაზე, თუ ზოგადად როგორ მიმდინარეობს საარჩევნო თუ წინასაარჩევნო პროცესი. შავი ზღვის რეგიონის უსაფრთხოება ამერიკის შეერთებული შტატებისთვის კიდევ უფრო პრიორიტეტული ხდება და სწორედ ეს საკითხი განიხილეს სენატის საგარეო ურთიერთობათა კომიტეტზე. საათნახევრის განმავლობაში მიმდინარეობდა ამ საკითხის განხილვა, სადაც არაერთხელ იქნა საქართველოს ნახსენები და არაერთხელ იყო ხაზი გასმული, რომ საქართველოს დემოკრატიული განვითარება ახლა ძალიან მნიშვნელოვანია. ბაზობ თათიას თეთრწონავა იყო. გარდამტეხი წერტილი საქართველოსთვის, როცა ქვეყანამ უნდა მიიღოს გადაწყვეტილება. ასე შეაფასეს ჩვენი ქვეყნის ამჟამინდელი მდგომარეობა და მოახლოებული არჩევნები სენატში გამართულ მოსმენაზე. საგარეო კომიტეტის წინაშე სახელმწიფო დეპარტამენტის მდივნის თანაშემწე წარს დგა ევრაზიის საკითხებში. ჯეიმს ობრაიანმა შავი ზღვის რეგიონის შესახებ ისაუბრა და თქვა, რომ საქართველოს შემთხვევაში საჭირო გახდა კონკრეტული პირების სანქცირება, რომლებსაც ქვეყნის რუხზონად გადაქცევა სურთდა. ასევე ხაზგასმით ითქვა, რომ ამერიკაც და სხვა დასავლელი პარტნიორებიც ელოდებიან რეფორმების გაგრძელებას საქართველოს მხრიდან. სენატში გამართულ მოსმენაზე გამოითქვა მოსაზრება, რომ პუტინი კვლავ შეეცდება სხვადასხვა გზებით საკუთარი მიზნის მიღწევას გადააქციოს შავი ზღვა რუსეთის ტბად. ამ კონტექსტში კი ვაშინგტონში განიხილეს ოკუპირებულ აფხაზეთში ახალი რუსული სამხედრო ბაზების მშენებლობის საკითხიც და მისი კატასტროფული შედეგები საქართველოსთვის. Georgia's really under a significant amount of pressure from Russia. საქართველოს რუსეთის მხრიდან სერიოზული ზეწოლის ქვეშა, მას რუსეთთან საკმაოდ გრძელი საზღვარი აქვს. როგორ მუშაობთ ჩვენ საიმისოდ, რომ საქართველოს დემოკრატია დავიცოთ? მომავალ წელს მათ არჩევნები აქვთ და რას ვაკეთებთ ამასთან დაკავშირებით? Thank you for your attention to Georgia. 20% of its territory is occupied by Russia. საქართველოს ტერიტორიის 20% ოკუპირებულია რუსეთის მიერ და რუსეთი ახლა ცდილობს, რომ ეს ტერიტორია სამხედრო ბაზად გამოიყენოს. ჩვენ ამას ძალიან დიდი ყურადღებით ვაკვირდებით. ქართველი ხალხის 85-90% სურს იყოს კანონმორჩილი საზოგადოების ნაწილი. მათ სურთ ევროკავშირში გაწევრიანება. სურთ ძალიან ახლოს იყვნენ შეერთებულ შტატებთან. საკითხავი ახლა მხოლოდ ის არის, ბიზნესმენების მცირე ჯგუფი და სხვები, რომლებსაც აქვთ გარკვეული პოლიტიკური გავლენა, ხომ არ ამჯობინებენ რუსეთსა და დასავლეთ შორის რუხზონად ყოფნას? ასე რომ ჩვენ
ჩვენი გამოწვევა მიუთითოთ ხალხს ყოველ ჯერზე. Ახლა არის გარდამტეხი მომენტი, როცა გადაწყვეტილება უნდა იქნას მიღებული. Ამიტომ ჩვენ დავაწესეთ გარკვეული სანქციები და წამოვაკენეთ გარკვეული მოთხოვნები რეფორმებთან დაკავშირებით. Ჩვენ აქტიურად მუშაობთ ჩვენს მეგობრებთან ევროკავშირიდან. ევროკავშირი მიიღებს გადაწყვეტილებას, მიენიჭოს თუ არა საქართველოს კანდიდატის სტატუსი, რაც საქართველოს გაუხსნის დაფინანსებასა და ტექნიკურ დახმარებაზე წვდომას. Ჩვენ ვთქვით, რომ არის მთელი რიგი ღონისძიებები, რომლებიც საქართველომ უნდა გაატაროს იმისთვის, რომ კანდიდატის სტატუსი მოიპოვოს. Რა თქმა უნდა, ამ გადაწყვეტილებას ჩვენ არ ვიღებთ, მაგრამ ვიყენებთ ჩვენს შესაძლებლობებს იმისთვის, რომ ამ პროცესს მხარი დაუჭიროთ. შეერთებული შტატები 2024 წლის არჩევნებისთვის გრძელვადიანი სადამკვირვებლო მისიის გაგზავნის გადაწყვეტილებამდე გაეროს პირველად მოხსენებას დაელოდება. ეს გვეტყვის, როგორი უნდა იყოს გრძელვადიანი სადამკვირვებლო მისია. Შემდეგ ჩვენ ვიმუშავებთ საქართველოს ხელისუფლებასთან, რათა დავრწმუნდეთ, რომ ეს არჩევნები იქნება მაქსიმალურად თავისუფალი და სამართლიანი. ჩვენი შესანიშნავი პარტნიორების, როგორც საერთაშორისო ორგანიზაციების, რაც მთავარია, ქართველი ხალხის დახმარებით. The Black Sea is becoming a gravitational center. შავი ზღვა ევროპის მომავლის გრავიტაციული ცენტრი ხდება და ეს ასევე არის რუსეთის, შეერთებულ შტატებსა და ჩინეთის სახალხო რესპუბლიკას შორის დიდი ძალების კონკურენციაში კიდევ ერთი მნიშვნელოვანი თეატრი. უკრაინაში პუტინის უკანონოა რეგიონი ყურადღების ცენტრში მოაქცია, როგორც რუსეთის აგრესიის წინააღმდეგ ბრძოლაში ერთ-ერთი ფრონტის ნაწილი. პუტინ შავი ზღვისთვის არაფერი სურს უკეთესი გარდა იმისა, რომ ის რუსეთის ტბაათ, მისი საჰაერო სივრცე კი ფრენის აგზალულ ზონად აქციოს. გამამხნევებელია, რომ უკრაინის ბოლო თავდასხმება ყირიმსა და სევასტოპოლის პორტზე რუსეთის შავი ზღვის დიდებულ ფლოტს უკან დაახევინა და მისის საზღვაო დომინირება კითხვის ნიშნის ქვეშ დააყენა იმდენად, რომ ის ახლა აფხაზეთში ეძებს სეპარატისტ მეგობრებს ახალი საზღვაო ბაზისთვის. საქართველომ ცალსახად უნდა უარყოს მისის სუვერენულ ტერიტორიაზე რუსეთის ძალაუფლების თამაში. ყარაბაღის კონფლიქტის შემდეგ აზერბაიჯანისა და სომხეთის პრემიერ-მინისტრები ერთ ღონისძიებაში პირველად მონაწილეობენ ერთად. ნიკოლ ფაშინიანი და ალი ასადოვი თბილისში აბრეშუმის გზის ფორუმზე დასასწრებად იმყოფებიან. თბილისში ასევე მონტენეგროს პრემიერიც. ღონისძიება საქართველოს პრემიერ-მინისტრმა გახსნა და რეგიონის ახალ ეკონომიკურ გამოწვევებზე და შესაძლებლობებზე ისაუბრა. 2012 წლიდან მოყოლებული ჩვენი მთავრობა ახერხებდა მშვიდობის და სტაბილურობის შენარჩუნებას, სანაც უპრეცედენტო მთელი ათწლეულის განმავლობაში და ამის შედეგად უკვე ჩვენი ქვეყნისთვისა, ჩვენი პარტნიორებისთვის სიტუაცია უფრო სანდო და პროგნოზირებადი ხდებოდა. ჩემი მთავრობის ერთ-ერთი მთავარი მიზანია ომის თავიდან აცილება და მშვიდობის უზრუნველყოფა. იმის მიუხედავად, რომ ჩვენი გეოგრაფიული, რეგიონული და გლობალური გამოწვევების გამო მიმდინარე ომი არსებობს უკრაინაში და ასე დაძაბულობა არის ახლო აღმოსავლეთში, მაგრამ გონივრული პოლიტიკით და ჩვენს პარტნიორებთან მჭიდრო კოორდინაციით ჩვენ შევძელით იმისათვის, რომ ჩვენი ხალხი და ჩვენი ქვეყანა უსაფრთხოდ ყოფილიყო. ჩვენი ზრდა 2022-2023 წლებში მართლაც გამოირჩეოდა რეალური ზრდით. ვიმედოვნებ, რომ ეს პოზიტიური ტენდენცია გაგრძელდება. გარდა ამისა, ოფიციალურმა სარეზერვო აქტივებმა ისტორიულ მაქსიმუმს მიაღწია. უმუშევრობისა და სიღარიბის მაჩვენებლებიც ასევე ისტორიულად დაბალ დონეზეა. მეგობართან ღია და თავისთავად ეს მიმანიშნებელია, რომ ჩვენი ურთიერთობა არის მეგობრული ხასიათის. გზები ჩვენ ორ მეზობელთან დაკეტილია. რაც ცხადად აჩვენებს ურთიერთობებში დღეს არსებულ სირთულეებს. ჩვენს რეგიონს, ამიერკავკასიას სჭირდება ხანგრძლივი მშვიდობა და რას წარმოადგენს მშვიდობა? ეს არის ისეთი მდგომარეობა, სადაც ქვეყნები არსებობენ და ფუნქციონირებენ ღია საზღვრებით. ისინი ურთიერთდაკავშირებული არის ეკონომიკური და კულტურული კავშირებით. აზერბაიჯანი და საქართველო ცდილობს, რომ ერთობლივი წვლილი შეიტანოს ევროპის ენერგეტიკულ უსაფრთხოებაში. გასულ წელს სტრატეგიული პარტნიორობის შესახებ შეთანხმებას მოეწერა ახალი ბუქარესტში აზერბაიჯანის, საქართველოს, რუმინეთსა და უნგრეთს შორის. ასევე ბულგარეთმაც გამოხატა თავისი სურვილი, რომ ამ პროექტში გაწევრიანდეს და ვიმედოვნებთ, რომ ეს პროექტი კიდევ უფრო მეტად შეუწყობს ხელს ბევრი ქვეყნის ენერგო უსაფრთხოებას ევროპაში. აბრეშუმის გზის ფორუმს ესწრება ასევე საქართველოში ამერიკის შეერთებული შტატების ელჩიც. რობინ დანიგენმა შუა დერეფნის განვითარების მნიშვნელობაზე ისაუბრა და ამერიკის სახელით საქართველოს მხარდაჭერა აღუთქვა ამ საკითხის განვითარებაში. Thank you.
შეერთებული შტატები ძალიან აქტიურად მონაწილეობს ამ ღონისძიებაში, როგორც კომპანიების, ასევე საერთაშორისო განვითარების სააგენტოს სახით. Როდესაც მე ახალგაზრდა დიპლომატი ვიყავი საქართველოს, ბაქო-თბილისი ჯეიჰანის ნავთობსადენის პროექტის განხორციელებაში ვეხმარებოდი. ამიტომ ახლა ძალიან სასიხარულოა ისევ აქტაბრუნება და იმის ხილვა, თუ რამდენს მიაღწია საქართველომ შუა დერეფრის განვითარების მხრივ, გულისხმობ გზების, რკინიგზისა და პორტების განვითარებას. ამერიკის შეერთებული შტატები აქ არის იმისთვის, რომ ამ განვითარებას ხელი შეუწყოს და თან მონაწილეობა მიიღოს მასში, იმიტომ რომ ჩვენ ვიცით შუა დერეფნის ფასი და ის, თუ რამდენად მნიშვნელოვანია საქართველოს მონაწილეობა მასში. Ბოლო ორი წლის განმავლობაში აღმასრულებელი ხელისუფლებისა და ძალოვანი უწყებების 400-მდე შინოვნიკმა ჯამში 27 მილიონი ლარის ღირებულების საჩუქრები მიიღეს. IDFI-ის ანგარიშით ირკვევა, რომ ყველაზე ხშირად ძვირად ღირებულ საჩუქრებს იღებდნენ პოლიციელები, პროკურორები და საგარეო საქმეთა სამინისტროს თანამშრომლები. Საჩუქრების 80%-ს კი ოჯახის წევრები გასცემდნენ და ის მოიცავდა ძვირადღირებულ ავტომობილებს, მიწებს, ბინებს და ასე შემდეგ. თუმცა ძალოვანი უწყებების თანამშრომლები ხშირად საჩუქრებს იღებდნენ მეგობრებისგანაც, რაც პირდაპირ კანონდარღვევაა. კვლევის ავტორები სავარაუდო კორუფციის მაღალ რისკებზე საუბრობენ. ქეთა ციცქიშვილი მუშაობს ამ თემაზე. ქეთა, საინტერესოა, რა პასუხი აქვთ ქართულ ოცნებაში, საიდან მოდის ეს ძვირადღირებული საჩუქრები? Ქართული ოცნების წარმომადგენლები ამბობენ და არ უჩნდებათ კითხვები იმასთან დაკავშირებით, რომ მაგალითად თუ ვინმე მდიდარი ოჯახიდან არის, შესაბამისად საჩუქარიც ძვირფასი არ უნდა იყოს გასაკვირი. თუმცა აქ უფრო მნიშვნელოვან ამ კვლევაში, IDFI-ის კვლევაში უფრო მნიშვნელოვან მიმართულებაზეც არის საუბარი. აქ მკვლევარები გამოკვეთავენ იმას, რომ ძალიან მაღალი რისკის შემცველი, ასე ვთქვათ, თანამდებობებზე არიან ის ადამიანები, რომლებიც გარკვეულ საჩუქრებს იღებენ ძვირადღირებულს და ფულად სანხებსაც, მათ შორის მაღალ ფუათანხებს, არა ოჯახის წევრებისგან, არამედ მეგობრებისგან, მეუღლეების, მამიდებისგან ან ბიძაშვილებისგან და ასე შემდეგ, რაც კანონში პირდაპირ წერია, რომ არის დარღვევა. მხოლოდ ოჯახის წევრისგან მიღებული საჩუქარი, რაც გარკვეული თანხის უნდა იყოს და არა იმაზე მეტი, ეს შეიძლება ჩაითვალოს საჩუქრად. დანარჩენ შემთხვევაში, რა თქმა უნდა, არსებობს ძალიან ბევრი კითხვის ნიშანი და ეს შესაბამისმა უწყებამ უნდა გამოიძიოს და გაარკვიოს. IDFI-ის კვლევაში 400-მდე საჯარო მოხელე მოხვდა, მათ შორის პრემიერ-მინისტრი, თავდაცვის ministry საგარეო საქმეთა მინისტრის მოადგილეები და ასე შემდეგ. თუმცა მნიშვნელოვანია ისიც, რომ ამ კვლევაში არიან ისეთი პირები, რომლებიც შინაგან საქმეთა სამინისტროში არიან დასაქმებულები, თავდაცვის სამინისტროში, და ეს არ არის ძალიან მაღალი თანამდებობები. მაგალითად არის გლდანი ნაძალადევის მეათე სამმართველოს უფროსის მოადგილე, რომელიც შეიძლება ასე რომ შეხედო, ძალიან მაღალი თანამდებობა არ არის, თუმცა მას იმდენი საჩუქარი აქვს მიღებული, რომ როგორც IDFI-ის წარმომადგენლები ამბობენ, შეიძლება ამასთან დაკავშირებით კითხვის ნიშნები შნებოდეს, რომ ეს არის ქრთამი, მით უმეტეს როდესაც ძალოვან უწყებაში მუშაობს ადამიანი. ასეთი არის არა მხოლოდ ერთი, ძალიან ბევრი შემთხვევა და სწორედ ამაზე მიუთითებენ კვლევის ავტორები, რომ აუცილებელია, რომ შესაბამისი უწყება დაინტერესდეს ამ დეკლარაციებით, შეისწავლონ და შემდეგ უკვე, თუ საჭირო იქნება, რა თქმა უნდა, დადგეს სისხლის სამართლის საქმე, თუმცა დაიწყო სისხლის სამართლის საქმის გამოძიება. თუმცა როდესაც ჩვენ უმრავლესობის წარმომადგენლებს უსმენთ ამ კითხვებს, ისინი მხოლოდ, რა თქმა უნდა, იმ ადამიანებს ენებზე საუბრობენ, რომლებსაც, ასე ვთქვათ, შეიძლება ვერ მიედაო ამ ნაწილში და ამით ცდილობენ, რომ გაამართლონ ამ კვლევის შედეგები. ბადრი პატარკასიშვილის დიშუძე გაგიკვირდათ, რომ ოჯახის წევრმა რაღაცა აჩუქა? აი წარმოიდგინეთ, ეხლა რაზე ვლაპარაკო. ვიღაცა თუ არის მილიონერის ოჯახიდან, ბიზნესმენების ოჯახიდან და ერთმანეთს რაღაცას ჩუქნიან, თანამდებობა რა, აი ხათონა თუ რაღაცა. ხათონი ირაკლიზე გამეკვირდა პრემიერ-მინისტრს. იქ არის ამ იმაშია? ზოგადად ამ კონტექსტში მისწავლეთ. რა გაგიკვირდათ? რომ პენსიონერმა მამამ შეიძლება ამერიკაში გაა. რანაირად გაგიკვირდათ, კაცო? ერთი წლის წინ აპიარებდით მამამისის ბიზნესებს და წელს პენსიონერი გახდა ის კაცი. მე გარანტიას გაძლევთ პირადად. ვერასდროს ვერ მიპოვით არალეგალურ შემოსავალს. ვერცერთ თეთრ იმ წამს იმ დღეს ესეთ რამაც თუ მიპოვის ვიღაცა, საერთოდ წავალ ჩემი თანამდებობით. აი გარანტირებულად გეუბნები და ასე იქნება დარწმუნებული ვარ, უმრავლეს ვიღაცა შეიძლება კორუფციაში იყოს გარეული. რა გამორიცხულ ჩვენთან კერ არც ქვეყანაში არ არის. პრემიერმა თვითონ განმარტა რა იყო შემოსავლის წყარო, რა იყო ამ მასწავლებლის მიზეზი, შესაბამისად აქ პრემიერს აქვს კონკრეტული განმარტება გაკეთებული. სხვა შემთხვევებში რაც შეეხება, არ უცნა ჩაუყმოდეთ ამ.
როგორც მოისმინეთ, ძირითად პრემიერზე საუბრობენ უმრავლესობის წარმომადგენლები, გასაგები არ მირაკლი ღარიბაშვილმა ბევრჯერ განმარტა მისი შემოსავლების წყარო, თუმცა არაერთხელ მედია საშუალებებში გაკეთებულა რეპორტაჟები, არა მხოლოდ მედიაში, არასამთავრობო ორგანიზაციებს ქონიათ მტკიცებულებებით, რომ ისინი ასე ვთქვათ იღებენ შემოსავალს არაკანონიერად, თუმცა ასევე თვითონ ახსენეს, რომ შესაძლოა იყოს გარკვეული კორუფციაც სხვადასხვა მიმართულებით და სწორედ ეს არის ამკლავის მიზანი, რომ შესაბამისი უწყებები დაინტერესდნენ, თუმცა პრაქტიკაც არსებობს საქართველოში, რომ ძირითადად ამ მიმართულებით არ დგება ხოლმე სისხლის სამართლის პასუხისმგებლობა, რაც ასევე კანონით არის გათვალისწინებული. ვნახოთ ამ შემთხვევაში როგორი ექნებათ რეაგირება შესაბამის საგამოძიებო უწყებებს. კეთაციცკიშვილი საუბრობდა მთავარ ეთერში. რა მიზნით იმყოფებოდნენ რუსი სამხედროები ლომისას სალოცავზე და რას აკეთებს საქართველოს ხელისუფლება იმისთვის, რომ უკანონო რუსულმა ოკუპაციამ ახლა უკვე მლეთა ქვეშეთის ხეობა არ მოიცვას. მას შემდეგ, რაც სოციალურ ქსელში გავრცელდა მასალა, სადაც ლომისას სალოცავზე ასული შერეღებული რუსები ჩანან, ტაძარში საპატრიარქოს პრესპიკერი ავიდა ლაივ მიმართვა ჩაწერა და ამტკიცებს, რომ რუსი სამხედროების იქ გამოჩენაში არაფერი საგანგაშო და განსაკუთრებული არ არის. ადგილზე იმყოფება ჩვენი ჟურნალისტი ნინო ჟიჟიაშვილიც, რომელიც ახლა პირდაპირ ეთერში გვერდება. ნინო, რა ვითარებაა ლომისაზე და რა განცხადებას აკეთებს მამა ანდრია ჯაღმაიძე? ვიშა, ჩვენ ახლა სწორედ ახლა ვიმყოფებით ლომისის ქედზე, სწორედ ჩვენს უკან არის აი ეს ცნობილი ლომისის წმინდა გიორგის სახელობის ეკლესია. აქ სულ ცოტა ხნის წინ იყო საპატრიარქოს საზოგადოებასთან ურთიერთობის სამსახურის ხელმძღვანელი ანდრია ჯაღმაიძე. ის საგანგებოდ მოვიდა დღეს აქ და ჩართო Facebook Live-ი. ის ცდილობდა საზოგადოება დაერწმუნებინა, რომ აქ განსაკუთრებული არაფერი არ ხდება. სტუმრებს ყავდა მის Facebook Live-ს მამაო გრიგოლი, რომელიც აქ სულ რჩება ქედზე და ასევე ლომისის ტაძრის წინამძღვარი. სასულიერო პირებმაც ისაუბრეს მამა ანდრიასთან ჩართვისას, რომ ეს განსაკუთრებული გუშინდელ მოვლენაში არაფერი არ ყოფილა. პერიოდულად აქ ამოდიან ოკუპანტები, ოკუპანტების ეგრეთ წოდებული პატრული და პატრულირებას ახორციელებენ. ერთადერთი რაც გუშინ განსხვავებული იყო, მათ აფრინეს დრონი, მაგრამ სასულიერო პირს არ უკითხავს, რატომ დასჭირდათ დრონის აფრენა, იმიტომ რომ მის ციტირე მან თქვა, რომ ისინი არიან სამხედროები და ალბათ აქვთ კონკრეტული სამხედრო საიდუმლოებები, რომელსაც რომ არ გაუმხელდნენ სასულიერო პირს. მთელი პათოსი ამ ჩართვის იყო ის, რომ აქ განგებო არაფერი არ ხდება, არის სიმშვიდე და ასევე აღსანიშნავია ისიც, რომ ამ სასულიერო პირებმა ახსენეს საზღვარი, რომ თქოს, რომ ეს არის სასაზღვრო ტერიტორია და განსაკუთრებული სიფრთხილე არის საჭირო და მედიის წარმომადგენლებს მოგვიწოდეს, რომ ვიყოთ განსაკუთრებით ფრთხილად, როდესაც ამასთან დაკავშირებით ვაკეთებთ ჩართვასა თუ ამზადებთ რეპორტაჟს, რადგან ის ოკუპანტები, რომლებიც აქ ამოდიან, არის საკმაოდ კეთილგანწყობილი, კეთილი და თბილი ურთიერთობა აქვთ ამ სასულიერო პირების მიმართ და შესაძლოა ჩვენმა აქტივობამ ეს სიტუაცია და ძაბოს და გაამწვავოს. ნებსით თუ უნებლიეთ, გაუცნობიერებლად თუ მიზან მიმართულად, ნუ გავამწვავებთ სიტუაციას. იქამდე ნუ მივიყვანთ, როგორც მოხდა ეს იმ ლომისის ტაძარში, რომელზეც მოგახსენეთ თქვენ, რომელიც არის ბორის რაიონში. იქ აი ეს რაღაცა დაუფიქრებელი მოუზომელი ვითომ პატრიოტიზმის სახელით და პათოსით აფრიალეს ქართული დროშა და საერთოდ დაიკეტა ის ტაძარი. მისვლის საშუალებაც აღარ აქვს არამის. ამიტომ აი კიდევ ერთხელ იქნება ჩვენი თხოვნა, რომ გავითვალისწინოთ, ეს არის 2009 წლის მერე, ეს პატრულირება ხორციელდება, არ არის ახალი ამბავი და ნუ შევქმნით მოლოდინებს და ნუ ცუდ მოლოდინებს და ნუ შევაჩვევთ წინასწარ ადამიანებს, მოსახლეობას, როგორც საქართველოს მოსახლეობას, ისევე საოკუპაციო მხარის მოსახლეობას, თუ ჯარისკაცებს, რომ შესაძლო არის, რომ ამ ტერიტორიაზე მსგავსი რამ მოხდეს, როგორც სხვაგან ხდება. ჭოლბო რა მოვიდნენ, გაიარ გამოიარეს, აქ ტაძართან ყოველთვის ისვენებენ და მერეგზეს აგზელებენ. და დრონი, რა ვიცი, დრონი გაუშვეს. კონტრატო არ ვიცი. უფლებას ჰქონდა და ვერც ვკითხავდი რატო გაუშვეს. ჯარისკაცები არიან, თავიანთი საიდუმლო აქვთ. და მოვიდნენ, გაუშვეს დრონი, რა ვიცი რა დაათვალიერეს, რაც ის მიგითხია. და რაღაც დროის შემდეგ, ძალიან მალევე დიდხანი არ გაჩერებულან. და წავიდნენ.
საზღვარზე აი ესეთი განცხადებები და მე მინდა ვთხოვო ჟურნალისტებსაც რომ როდესაც რაღაცა რეპორტაჟს აკეთებენ რომ ძალიან ფრთხილად გააკეთონ ეს რეპორტაჟი იქიდან გამომდინარე რომ ეს ეგრეთ წოდებული დროებითი საზღვარია და ძალიან სიფრთხილე არის საჭირო რომ ზერმეთი გაღიზიანება აღარ გავაკეთოთ ჩვენ და ეს საკითხი რაც ბრძანა мама გრიგორმა ესენი სვამოდიან ესე ჩვენ არანაირი დაძაბულობას არ გვიქმნიან ისინი და ყოველთვის რაღაცნაირად თბილად სიყვარულით მერე მიდიან Socialul Xelși, Gușin Gavrțel, da, escadrebi, s-a dat șans, ocupantebi, patrulirebi, concretul, ci specialuri, ahčorvilovita, așa iar repulida, iseni gadmusuliari, na iam cadrebi, s-a cartulos controlire, pe teritoria de la mi s-a stminda Gheorghis, adres mimdebaret, da, ahorceleben, dronit control, s-a cartulos controlire, pe teritoria sa. Escadrebi, gada, iro, rigitma, mamlocul, maromelica, Gușin Cini, o amosuli, și s-a bamisat, eset, schat, copstroma, cu coem, ceulabrubi, maulena, gahta, ocupantebi, amosla, სამხედრო ექსპერტები კი გუშინ მთელი დღის განმავლობაში აკეთებდნენ განცხადებებს, რომ ეს არის ძალიან საგანგაშო, რადგან აქ ეს წერტილი არა მხოლოდ იმიტომ არის მნიშვნელოვანი, რომ აქ არის კულტურული და ასევე სასულიერო ძეგლი, არამედ ეს არის სტრატეგიული სიმაღლე, აქედან შესაძლებელია ორი ხეობის სრულიად გაკონტროლება და ასევე აქედან ძალიან კარგად ჩანს კობი გუდაურის გზის მონაკვეთი. ბაზოფ ნინო ნინოჟიაშვილი გვერდებოდა ლომისა სალოცავის მიმდებარე ტერიტორიიდან. Ახონდროპლაზიის სამკურნალო პროტოკოლის დამტკიცებიდან 6 თვის შემდეგაც კი წამალი ქვეყანაში ჯერ არ ჩამოსულა. Ახონდროპლაზიის სინდრომის მქონე ბავშვების მშობლები კონკრეტულ პასუხს ითხოვენ, როდის იქნება ეს წამალი ხელმისაწვდომი. წინააღმდეგ შემთხვევაში კი ისევ საპროტესტო გამოსვლას და შიმშილობის დაწყებას აანონსებენ. 6 თვის წინ მშობლების რამდენიმე კვირიან პროტესტს შედეგად მოჰყვა ის, რომ ხელისუფლებამ პროტოკოლი დაამტკიცა და წამლის შემოტანის პირობა დადო. Დაპირების მიხედვით ხელისუფლებას ჯერ კიდევ სექტემბერში უნდა შემოედანა პრეპარატი ვოზორიტიდი და ბიუჯეტიდან ამისთვის 10 მილიონ ლარამდე თანხაც გამოიღო. თუმცა მედიკამენტი, რომელსაც პატარებისთვის შვება უნდა მოეგვარა და ზრდაში დახმარებოდა, ჯერაც არ ჩანს. Ყველამ კარგად იცით და საზოგადოებამ, რომ მაისში შევწყვეტეთ ჩვენ საპროტესტო აქციები, სადაც გადავინაცვლეთ მოლაპარაკების მაგიდასთან და სექტემბერში ველოდით მედიკამენტის შემოტანას. ყოველთვის ამ თვეების განმავლობაში ერთადერთი კითხვით შემოვიფარგლებოდით, როდის დაიწყება ამ ბავშვებისთვის მედიკამენტით მკურნალობა. Ძალიან არ მინდა მე ამის გაჟღერება, მაგრამ მივმართავთ უკიდურეს ზომებს. დადვართ ის დედები, რომლებმაც ვიბრძოლეთ ამდენი, ჩვენ არ დაგვიწყია ქუჩაში გამოსვლით, ცივილურად ვითხოვდით და ახლაც ვითხოვთ კიდევ ცივილურად და ისევ იგივე ერთ წრეზე ვტრიალებ და ვთხოვთ, რომ ნუ მიგვაღებინებენ. ჩვენ გვყავს კიდე შვილები, ჩვენ ცხოვრება გვინდა და ჩვენი შვილებისთვის ჯანმრთელობა გვინდა. კონკრეტულად რო ვეკითხებით, წამალი როდის შემოდის, ამაზე პასუხი არ აქვს დღემდე და დღემდე უპასუხოდ პტოვებენ. აი დრო გადის დედა ჩემთვის და მოვესწრები. Მე ვფიქრობ და ეს არის, მაშინ აღიარონ რომ ბიუჯეტში ფული არ არის და დეკემბერში რომ ჩაირიცხება ფული, თქვენ მიიღებთ ამ წამალს. რატო გვატყუილებენ, რატო გვათამაშებენ ამ მშობლებს? ჩვენ უკვე ძალიან მკაცრად გადავწყვიტეთ, თუ არ გამოაცხადებენ როდის იქნება წამალი, ჩვენ უკვე აღარანაირად აღარ წამოვეგებით თავიანთ გადმოგდებულ ანკესებს. ჩვენ ყველანაირად ვეცდებით რომ ვიშიმშილოთ, სანამ სწორ ასე არ მივიღებ ჯანდაცვიდან როდის შემოიტანენ ამას. მკვლელობაში ბრალდებული ლევან სირაბიძე ბათუმის საქალაქო სასამართლომ გაათავისუფლა. მას მხოლოდ 8-თვიანი პატიმრობა მოუწია. გარდაცვლილის ოჯახის წევრებმა მოსამართლის გადაწყვეტილება დარბაზშივე გააპროტესტეს. მკვლელობაში ბრალდებულს ისინი ქართულ ოცნებასთან კავშირში სდებენ ბრალს. მკვლელობა კი ბათუმში 11 მარტს მოხდა. მეგობრებს შორის დაწყებული კონფლიქტი მკვლელობით დასრულდა. ცივი არაღით დაჭრილი 22 წლის ნიკა თუთაშვილი საავადმყოფოში მისვლისთანავე გარდაიცვალა. რა მოხდა სასამართლო პროცესზე, თეა ვაშალიძე ისაუბრებს ბათუმიდან. დიახ, მოსამართლე კოტე ჭილაიას გადაწყვეტილების გამოცხადება ხმაურის ფონზე მოუწია. მკვლობაში ბრალდებული ლევან სირაბიძის სასამართლო პროცესები ბათუმის საქალაქო სასამართლოში 8 თვის განმავლობაში მიმდინარეობდა. იგი დღეს გადაწყვეტილების გამოცხადებას არ დასწრებია. კოტე ჭილაიას გადაწყვეტილებით ლევან სირაბიძე წარდგენილ ბრალდებებში უდანაშაულოა და იგი აუცილებელი მოგერიების ფარგლებში მოქმედებდა. სასამართლო გადაწყვეტილებას დარბაზშივე მოყვა ხმაური 22
წლის გარდაცვლილი ნიკა თუთაშვილის ოჯახის წევრების მხრიდან. ისინი ლევან სირაბიძეს ქართულ ოცნებასთან ახლო კავშირში ძებენ ბრალს და მათი განცხადებით სწორედ ამანი ქონია ზეგავლენა გადაწყვეტილებაზე. გეტყვით, რომ ლევან სირაბიძის ბიძაშვილი რიჩარდ სირაბიძე ქართული ოცნების წევრია და იგი საკრებულოს დეპუტატია ბათუმის საკრებულოში. Pleni gamatles khalko rasats imashi mtskhorob kvaqanashi khalko ra kvaqanashi pleni 12 roiadi bichi mokra da gamatle rizvadze meri chigovadi es ra kvaqanashi mtskhorob amjerats uke tkveni araflis amjerats dartqmidan 7 utshi levan sirabidze სასტრაფოში კი არეკავს, ურეკავს რიჩარდ სირაბიძეს, მის ბიძაშვილს და ეუბნება, ასე გავაკეთე. ის ეუბნება პასუხად, ჩაბარდი და ყველანაირად გეპატრონები. Და დღეს მოწმეები იყავი თქვენ ყველა, რომ ეპატრონა. საავადმყოფო სკარი გაიღო და მითხრეს, რომ თქვენი შვილი გარდაიცვალაო. Მე რა დღეში უნდა ვიყო და რატო არც ერთ გარემოებაში არ დაინახა მოსამართლემ ის, რომ ნიკა არ იყო დამნაშავე. დედებს შვილებს უკლავენ და პატრონი არ არის ხალხნო. ხალხნო ჟურნალისტებო, თქვენ მაინც მოიმოქმედეთ რაღაცა. 24 წლის 12-იანი ბიჭი ვიდეო ჩანაწერები არის, როგორ გამოაცალა სიცოცხლე. და მოსამართლე ასეთი არ ხდება, ხალხნო არ ხდება. შეცვალეს ჩვენებები ვიდეო კადრებში, რაც არის სიმართლე, ანუ ვიდეოში, ი ვიდეოს თან უყურებენ და თან ციცრუეს ამბობენ. ვიდეოს ჩანაწერი უყურებთ და თან ციცრუეს ამბობენ. სასამართლომ განმარტა გადაწყვეტილების გამოცხადებისას, რომ ბრალდებული იმყოფებოდა აუცილებელი მოგერიების მდგომარეობაში, რაც არ დასტურდება საქმეში არსებული მტკიცებულებით, პირიქით, ცალსახად და უთხუარად დადასტურდა. სრული პასუხისმგებლობა გვაცხადებ, რომ ბრალდებული მოცემულ შემთხვევაში არაკმაყოფილებდა აუცილებელი მოგერიების მარცხენების არცერთ პირობას და შესაბამისად მან ქმედება განახორციელა, განზრახ და მის მიზანს არ წარმოადგენდა საკუთარი სიცოცხლის ან ჯანმრთელობის დაცვა. მტკიცებულები წარმოადგენილი იყო ორივე მხარის მიერ, მათ შორის პროკურატურის მიერაც. შესაბამისად ჩვენ ამ საქმეში არ მოგვიხდენია რაიმე განსაკუთრებით ბევრი მტკიცებულების წარმოადგენა, გამომდინარე იქედან, რომ ფაქტი ცხადი იყო, რომ ამ შემთხვევაში ჩვენ დაცვის ქვეშ მყოფი ბრალდებული იმყოფებოდა აუცილებელი მოგერიების ფარგლებში და სასამართლომ მიიღო შესაბამისი გადაწყვეტილება. ლევან სირაბიძეს სას 17 მუხლით ჰქონდა ბრალი წარდგენილი, რაც ჯანმრთელობის განზრახ დაზიანებას გულისხმობს, რამაც ადამიანის სიკვდილი გამოიწვია. გარდაცვლილი 22 წლის ნიკა თუთაშვილის ოჯახის წევრებს ადვოკატი არ ყოლიათ, მათ უფლებებს პროკურატურა იცავდა. პროკურორი თორნიკე გოგეშვილი ბათუმის საქალაქო სასამართლოს გადაწყვეტილების გასაჩივრებას აპირებს სააპელაციო სასამართლოში. ესთევა შალომიძე იყო. ქართული ოცნების ხელისუფლება ბიუჯეტს ისევ არამიზნობრივად ხარჯავს. თელავში 320,000 ლარი საახალწლოდ, მათ შორის ნაძვის ხის შესაძენად უნდა დაიხარჯოს. ამის შესახებ დეპუტატებმა ბიუროზე უკვე იმსჯელეს და საკითხი დასამტკიცებლად თვის ბოლოს საკრებულოს სხდომაზე წავა. მუნიციპალიტეტში არსებული მძიმე სოციალური და ინფრასტრუქტურული პრობლემების ფონზე ამ ოდენობის თანხის ხარჯვას კორუფციად აფასებს ოპოზიცია. მაშინ, როდესაც დახმარებას ამ დრომდე ითხოვენ სტიქით დაზარალებული ოჯახები. თემაზე ჩვენი ჟურნალისტი ია გულიაშვილი მუშაობს და ის ახლა პირდაპირ ეთერში გვიერთდება. ია, რითი პასუხობს მერია მოსახლეობას და რამდენად დგას ნაძვის ხის ყიდვის აუცილებლობა დღეს თელავში? დიახ, მიშა, ნაძვის ხის და სახალწლო განათებების შესაძენად ბიუჯეტიდან 320,000 ლარი დაიხარჯება, თუმცა რა გადაუდებელი აუცილებლობა არსებობდა, ამისათვის თელავის მერიას პასუხი არ აქვს. მით უფრო, მაშინ, როდესაც ჯერ კიდევ გასულ წელს ქალაქისათვის ახალი ნაძვის ხე იყიდეს, პარალელურ რეჟიმში რთულია თელავის მუნიციპალიტეტში როგორც სოციალური, ასევე ინფრასტრუქტურული პრობლემები. 2 სექტემბერს იქის შედეგად დაზარალებული მოქალაქე ამ დრომდე ითხოვენ დახმარებას. მაგალითისათვის გეტყვით, რომ სოფელ ნაფარეულსა და ფშაველში ათეულობით საცხოვრებელ სახლს ძლიერმა სეტყვამ და წვიმამ სახურავები დაუზიანა, თუმცა სარეაბილიტაციო სამუშაოები ხელისუფლების არაერთგზის დაპირების მიუხედავად ამ დრომდე არ შეუსრულებია. მოქალაქეების ერთმა ნაწილმა სტიქიის შედეგები საკუთარი ძალებით აღმოფხვრა, მეორე ნაწილს კი ამ დრომდე თავზე აწვიმს. ამ ფონზე ოპოზიციაში ამბობენ, რომ ხელისუფლება თანხებს არამიზნობრივად ხარჯავს და იკვეთება კორუფციის ნიშნად.
ნიშნები. Თელავის მუნიციპალიტეტის მერიაში ირწმუნებიან, რომ ხარშთაღრიცხვასა და ტენდერების გამოცხადება საცხოვრებელი სახლების შესაკეთებლად თითქმის ორი თვე დასჭირდა. ლევან ანდრიაშვილს ამდრომდე არ აქვს პასუხი, რა აუცილებლობა და საჭიროება არსებობდა ქალაქისათვის ახალი ნაძვისხე და განათებები რომ შეიძინონ. Გაჩვენებთ, რომ წყალი ჩამოგვივიდა კიდე ამ წვიმების დროს, კედელიც ჩამოგვიგრა წვიმისაგან. ზიანი მოვაყენა ხო ეს რაღაც რაღაცეებში, ეს პატარა რაღაცეები აქ მას გავარებოთ. ძალიან არის გაფუჭებული სახურავი. ხო და ეს გვიჭირს ცხოვრება აქ, თუსაც წავიდეთ. ჩვენ საცხოვრებელი ძალიან დაზარალ და დახეში ფერ როგორ ჩამოდის და ბრაგე გახადა, რომ ჩამოცვიდა. იქიდა, კიდე დაიმტრა სუმთლად. Plomat strigheisa aquia shipeli movize mara gvitxes moxsen tumaravi me harperi moguciya da harperi ar moguciya tsebot ბოლო ორი წლის განმავლობაში თელავის მუნიციპალიტეტის მერიამ სახალხო სანათების შეძენაში, სახალხო ნაძვისხეების შეძენაში დაახლოებით 600,000 ლარი დახარჯა. არ მგონია გონივრული იყოს თელავის მორთვა უფრო ძვირი ჩდებოდეს ვიდრე ევროპის დედაქალაქების. ეს მიანიშნებს ერთ რამეზე, რომ ან ეს თანხები ინხარჯება არაგონივრულად, ან ადგილი აქვს კორუფციას და მე თელავის მუნიციპალიტეტის მერს ვურჩევდი შეკვეცოს ეს ხარჯები და მიხედოს იმ ძიმე პრობლემებს, რომელიც ქალაქშია შექმნილი, მაგალითად საგზაო ინფრასტრუქტურის თვალსაზრისით. გამოცხადებული აქვს ტენდერები, ტენდერში როგორც კომპანიამ მიიღოს მონაწილეობას, გაიმარჯვებს საბუთების შემოსდება და აზუსტება, ამის შემდეგ დავითხებ ჩვენ 16 საცხოვრებელ სახლზეა, როგორც ვიცი, გამოცხადებული ბატონ ლევანდა. ეს ეს ცხადდება მას მარტო 18-16 არ არის, ძალიან ბევრი ტენდერი. სახალხო ნაძვისხესა გადაუდებელი აუცილებლობა რა იყო? მე მახსოვს, რომ 2 წლის წინ ახალი ნაძვისხე იყიდა მერიამ. ახლა შეგვიძლია ცოტა მოგვიანებით ვისაუბროთ. Мы зустали все, что нас ძალიან გვაყოფილი ხართ ახალი ნაძვისხის შექმნაზე. თელავის მუნიციპალიტეტში სტიქიის შედეგად 276 საცხოვრებელი სახლის სახურავი დაზიანდა, თუმცა ოფიციალური ინფორმაციით ამ დროისათვის მხოლოდ 16 სახლზეა ტენდერი გამოცხადებული. მიუხედავად ამისა, თელავის მუნიციპალიტეტის მერია უკან დახევას არაპირებს და სახალხო განათებებისა და ნაძვისხის შეძენის საკითხს საკრებულოს ხდომაზე 30 ოქტომბერს დაამტკიცებს. თელავი დანია გულიაშვილი გვერდებოდა პირდაპირ ეთერში. ასეთი იყო ახალი ამბები ამ დროისთვის. თავი უკვე 6 საათზე დაბრუნდება სპამბებით. ასე იმ დროისთვის.